Ერთი წელი განრიდების პროგრამის ამოქმედებიდან ამ პერიოდში სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობა 60-ზე მეტ ახალგაზრდამა არიდა თავი და მხოლოდ ერთმა ჩაიდინა განმეორებით დანაშაული. Ამ ეტაპზე განრიდებისა და მედიაციის პროგრამა მხოლოდ 4 ქალაქში მოქმედებს, თუმცა მალე ის მთელ საქართველოს მოიცავს. Მე და ჩემი მეგობარი შევედით. Საბანაოდ რა უბრალოდ ბავშვები ვიყავი და აბანაობა გვინდოდა რაღაც და შევედით, ცოტხანი ვიბანაოთ. Შემდეგ მეგობარი ამოვიდა აუზიდან და გასართულ ოთახში შევიდა. შევიდა და ერთ-ერთი კარადის უძრაში დავინახეთ ოქროსფერი საათი. Შავი ციფერბლატით იყო. დაახლოებით 8 თვის წინ საცურავ აუზიდან მეგობართან ერთად საათი მოიპარა. Ციხე ელოდა, მაგრამ ზუსტად მისი დაკავების პერიოდში განდიდების პროგრამა ამოქმედდა. მედიატორმა დაზარალებული ხანგრძლივი მოლაპარაკებების შემდეგ დაითანხმა, რომ არასრულწლოვანი სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობას განდიდებოდა. მოზარდი არ დააკავეს, თუმცა მას საზოგადოებისთვის საჭირო შრომა დაევალა. Arasutlovanთა განრიდებისა და მედიაციის პროგრამით 64 არასრულწლოვანი ასთა საპრობილეში მოხვედრას. ნაკლებად მძიმე დანაშაულის ჩამდენი მოზარდებიდან მხოლოდ ერთმა გაიმეორა დანაშაული. იუსტიციის სამინისტრომ ერთი წლის შედეგები დღეს საჯარო ბიბლიოთეკაში შეაჯამა. Საზოგადოებამ და პროკურატურამ შედეგად მიიღო ძალიან დიდი რაოდენობა არასრულწლოვნების, რომლებსაც აქვთ ბევრად უკეთესი მომავალი, ვინ მათ ჰქონდათ, ეს ვინ არსებობდა რისკი, რომ მათი ცხოვრებას ხო წარმართულიყო, ანუ მათ ისარგებლეს იმ შანსით, რომელიც მათ მისცა პროკურატურამ და საზოგადოებამ. განრიდება და მედიაცია არ არის სასჯელი, ეს ნიშნავს იმას, რომ ხდება არასრულწლოვანის განრიდება მსჯავრისგან. ამ ორი ზომის მათ არსებობს საქართველოში მაჩვენებელი არის იმისა, რომ სახელმწიფო მყისიერად ახორციელებს და ლოიალური არის სისხლის სამართლის პოლიტიკის ლიბერალიზაციის მიმართ საქართველოში. ეს პროგრამა ზოგადად ეხმაურება მთლიანად იგივე გაეროს ბავშვთა უფლებათა კომიტეტის დასკვნებს, ასევე ზოგადად განვითარებული მსოფლიოს ხედვას არასრულწლოვანთა მართლმსაჯულების კუთხით. Მედიაციისა და განრიდების პროგრამის ამოქმედება დღეს ევროკავშირის და გაეროს წარმომადგენლებმა შეაფასეს. UNICEF-ი აგრძელებს პროგრამის მხარდაჭერას და დღეს იმიტომ მოვედით, რომ კიდევ დაგვეგმოთ სამომავლო პროექტები. ჩვენი მიზანია განრიდების და მედიაციის პროგრამამ მთელი ქვეყნის მასშტაბით იმოქმედოს. იუსტიციის სამინისტროსთან ერთად კანონში შეტანილ ამ ცვლილებაზე აქტიურად მუშაობდა პროკურატურაც. სწორედ პროკურორმა უნდა გადაწყვიტოს სასამართლოს გვერდის ავლით, ნაკლებად მძიმე დანაშაულის ჩამდენი არასრულწლოვანის ბედი. იმ ბრალდებულს, რომელსაც დანაშაულის ჩადენის მიუხედავად სასჯელს არიდებენ, სანაცვლოდ გარკვეული პასუხისმგებლობები ენიჭება. პროკურორია სოციალური მუშაკი ბავშვის ინდივიდუალური თვისებებიდან გამომდინარე სტანდარტულ პირობებთან ერთად ადგენს მისთვის დამახასიათებელი სერვისებისა და ვალდებულებების ნუსხას. განრიდებისა და მედიაციის პროგრამა მხოლოდ ნაკლებად მძიმე დანაშაულების ჩადენაში ბრალდებულებს ეხება. ცვლილება პირველ ეტაპზე მხოლოდ თბილისში, რუსთავში, ქუთაისსა და ბათუმში მოქმედებს. სოციალური მუშაკი არის პროფესიონალი, რომელიც უშუალოდ ახორციელებს ინდივიდუალურ მუშაობას ბავშვთან. პროექტის ავტორები ვარაუდობენ, რომ მომდევნო წლიდან მედიაციისა და განრიდების პროგრამის დახმარებით ორჯერ მეტი მოზარდი აწდება ციხეს. სამომავლოდ პროგრამა საქართველოს თითქმის ყველა დიდ ქალაქში ამუშავდება.